საღამო მშვიდობისა მეგობრებო და სამშაბათის საღამოც მოვიდა 19:45 სამშაბათი და პარასკევი ხო იცით როგორი საღამოებია ხოლმე ჩვენთან საქართველოს ეროვნულ ლოტარეიაში. დიახ, ორმაგი ლოტოს ამბავი გვაქვს და ჩვენ დავიწყოთ ჩვენი ლოტოს. ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2891 51 ტირაჟი, ბოდიში 2851 ტირაჟი, 91, იმიტომ წავამოსვლა რომ 291 000 ლარზე ოდნავ მეტი არის ჯეკპოტი და 7000 ლარზე მეტი მეორე კატეგორია. ვნახოთ დღევანდელი საღამო რას მოგვიტანს. 3 2 1 ჩვენ დავიწყეთ და გეტყვით რომ საქართველოს ეროვნული ლოტარეის YouTube არხზე ჩვენი 2851 გამოშვების შემდეგ ერთ საათში რუსთავი 2-ზე 6:42-ის მორიგი გამოშვება გელოდებათ 869 000 ლარზე მეტი არის იქ ჯეკპოტი, იქაც წარმატება და აქაც წარმატება. დავიწყეთ მეგობრებო, ვნახოთ ქარი დღეს ლოტოტრონში მოძრავი რას მოიტანს. რაღაც ლოგიკასთან ლოტოტრონი შორს არის ხოლმე, მაგრამ ზოგჯერ საკმაოდ ლოგიკური არის ხოლმე. პირველი ბურთი არის ერთიანი, მეგობრებო, ვნახოთ მეორე ბურთი რა იქნება. აჰა, პირდაპირ 23, ანუ ორი და მეორე და მესამე ბურთი ჩამოაგო რა, არა. 23 არის მეორე ბურთი. ახლა მესამე ბურთი 34 რო იყოს, საინტერესო იქნება მისი ლოგიკა. არა, მე ჩემი ლოგიკა მაქვსო და ჩამოაგო რა 17 მეგობრებო მესამე ბურთად. ერთიანი 23 და 17, სამი ბურთი უკვე არის. ვაუ, ვაუ, ვაუ! როგორ გვახარებს ხოლმე ეს განსაკუთრებული ბურთულა, რომელიც ჩამოგორდება ხოლმე ოქროს ბურთი. მეგობრებო, ჩვენთან არის დღეს გათამაშებაში ოქროს ბურთი. ახლა ველოდებით შემდეგს. და ოქროს ბურთის გვერდით მიუგორდა დღეს ორიანი, მეგობრებო, ორიანიც არის დღევანდელ გათამაშებაში. იცით თქვენ რომ თუ ახლა ბოლო ბურთი რომ ჩამოგორდება, რომელიმე თქვენთაგანის ბილეთში ხუთივე ბურთი დაემთხვევა, ჯეკპოტი გათამაშდება. და ბოლო არის, რომელია ბოლო ცხრიანი. ცხრიანი. ცხრიანი დავამთავრეთ 2851 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია და გადავიმეოროთ ყველამ ერთად წავიდა. 1 23 17 2 9 და ოქროს ბურთი. 1 23 17 2 9 და ოქროს ბურთი მეგობრებო, ველოდებით. შედეგებს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს გელოდებათ ლოტო 6.42 რუსთავი 2-ის ეთერში 869 000 ლარზე მეტი ჯეკპოტით და ლოტო.ჯი. მივაბათ ლოგიკურად, იმიტომ რომ ლოტო.ჯ-ზე შეგიძლიათ ახლავე მოასწროთ და 6.42-ის ბილეთები ონლაინ შეიძინოთ და რა თქმა უნდა ზაფხული გრძელდება და ფართობის სამყარო გელოდებათ ლოტო.ჯ-ზე, სადაც არ უნდა იყოთ, მთავარია ინტერნეტი და ნებისმიერი პლატფორმა, გართობა გარანტირებულია. 763 გამარჯვებული მთლიანად, მეხუთე მეოთხე კატეგორია და ორი თქვენთაგანი იყო ერთი ბურთით, ერთი ნაბიჯით ჯეკპოტთან. არა უშავს, ჯეკპოტი კიდევ გაიზრდება და რაც მთავარი არის, დავაკვირდი ტენდენციას, რომ ამ ბოლო პერიოდში ოქროს ბურთმა უფრო მეტი აქტიურობა გამოიჩინა და გვიგორდება ხოლმე ხშირად. ვივარაუდოთ, რომ ამ დღეებში ჩამოგვიგორდება, ჩვენ ეს გვინდა ყოველ დღე ერთი ლარი და 291 000 ლარზე მეტი ჯეკპოტი გელოდებათ, აბა ხვალამდე.